დღეს იმ ადგილის იუბილეა, სადაც წლების წინ ქართულ მოდას ჩაეყარა საფუძველი. შერატონ მეტეხი პალასი დაბადების დღეს თბილისი Fashion Week-ის გახსნით აღნიშნავს. Disgangebit tu cinastar ganzrahuli gegmit Sheraton Metaxi Palace-is 20 წლის იუბილეს თბილისი Fashion Week-ის გახსნა დაემთხვა. Ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით პომპეზური მიღება ქართული ელიტარული საზოგადოების არც ერთ წევრს გამორჩენია. Სულ რომ არაფერი მსგავსი მასშტაბური ღონისძიება თბილისში დიდი ხანია არ ჩატარებულა. Moda are ძალიან creativuri ram, ძალიან ცვალებადი. Შერატონიც ესეთია, მუდმივად creativuri, inovaciuri და ცვალებადი. 20 წლის გავხდით და აბსოლუტურ ცვლილებებს ვაპირებთ. Მთელი სასტუმროს გადაკეთებას და წელიწად ნახევარში ახალი სახით შეხვდებით იმედი მაქვს ისევ ამ ადგილას. Ჩვენების სფეროთ პირველი დღისათვის შერატონ მეტეხი პალასის ბალრუმი აირჩიეს. Თბილისის მოდის კვირეულის ერთ-ერთი ორგანიზატორი თაკო ჩხეიძე, რომელიც უკვე მესამე ბავშვს ელოდება, ყველა დეტალს თავად აგვარებდა. Ყოველთვის პრობლემა არის, იქიდან გამომდინარე, რომ ადგილები არის შეზღუდული, მაგრამ დღეს გავითვალისწინეთ, რადგან შერატონის იუბილესთან ერთად აღინიშნება თბილისის მოდის კვირეულის გახსნა, შესაბამისად დარიგდა უფრო მეტი მოსაწვევი. Არა, არ ნორმალურობ, უბრალოდ საორგანიზაციო საკითხებია, რადგან საჭირო ვარ ხან აქ, ხან იქ. Ყველაფერი ისე როგორც ჰოლივუდ ურწმეულებებზე. Ზღვა, შამპანური, მუსიკა, სხვადასხვა ბრენდის სამოსი და რა თქმა უნდა სახეზე ბედნიერი ღიმილი. Სტუმრებს შორის ქართულ ელიტარულ საზოგადოებას ჯერ კიდევ მიუჩვევლებით აღმოვაჩინეთ. Ამ სიმაღლე ადამიანი მხოლოდ ტიკაფაცაციას ძმა შეიძლება იყოს. Martva. Ne malavdi am fakt. Mi mizro sazgadobashi eseti gori kitkhish nishani dasmuliqo, magram ai music box-ma gaigo qualaperi. NBA-is kaladburteli khom ar aris. NBA-is kaladburteli ikneba. Sasiamro sazgadoba ari, kargi tsveuleba ari, kargi musika da navis. Ertop. Khatashevis ai 3 tseli ar qopila sakartveloshi, pirlat chamovida, su sva turali tvarit khedos qolap. Kartveli modeli rcheuli khom ar qaps. Ari, jerjerobit ari. Tavis pale vacanția are gamoțan. Sanam Sheratonis iubilis aghsanishna tavmoqreli sazogadoeba shampanur strupavda da scenaze Star Academy's monatsile momgherlebs usmenda bevri matgani vertski mixvda rom Tbilisis modis kvireulis pirveli chveneba daiqo. Keti Orjonikidze da Mariko Ebralidze Simoniko Machabelis kostyumebit izonebdnen tavs. Ემათვია სიმონიკო მაჩაბელის კაბა. Ეს რაღაც ყველას გიკვირდა. მე მგონი უბრალოდ სენის გარეშე რო სენის გარეთ როგორ მხედავთ ხოლმე აქ და გამომდინარე ძალიან მსხვილი არის თქვენთვის ეს ყველაფერი, მაგრამ ნუ ახლა ესეთი კაბი დავდივარ თქო ყოველდღე თქო რო გითხრა ხა ძალიან მოვიტყუები ხო რა თქმა უნდა. Ну თავიდან რაღაცა ცოტა ანტაგონისტურად ვიყავი გაწყობილი, მაგრამ ბოლოს მივხვდი რომ რაღაცა წავიდა, იცი მე მგონი და სიმღერასაც მოუკვდა. Ძალიან უჩვეულოა, მეტყვი კორსეტია. აქ და გამომდინარე კორსეტის წარმე მოგიხსენებათ როგორი ესეთი ძალისხმევას და მას მოითხოვს. Საკუთარი თავიდან რაღაც ფსიქოლოგიურ მომზადებას. ამავდროულად სიმღერას თავი დანებე სუნ თქვა. უნდა ის სუნ თქვა ამ კორსეტთან ერთად და რაღაცა მე მგონი გამომივიდა. Fashion Week-ი გამორჩევა თავის ორიგინალურობით. Და რეალურად როდესაც თბილისის Fashion Week-ი ტარდება, ქალაქში ყოველთვის არის საზეიმო გაწყობა, საინტერესო ივენთები და საინტერესო სანახაობები. Ცოტა ხანში დარბაზში შეკრებილი საზოგადოება პირდაპირ მნიშვნელობით პირდაღებული იყურებოდა ზემოთ. შერატონის ჯერიდან ობობებივით ორი მოდელი დაეშვა. ჭრელი ყვავილებით გაწყობილი ძულის კოსტუმებში გამოწყობილებმა ვერტიკალური პოდიუმი დინჯად ჩამოიარეს. რაღაცა პერფორმანსი იყო ჩვენების ნაცვლად, რადგან დღეს არის გახსნა მოდის კვირეულის და ესევე მასპინძლობს შერატონი, რომელიც იუბილარია და დაბადების დღეა და ამასაც აღნიშნავს. ჩვენი ჩვენებაც, რომელიც ახლა დაიწყება, ვერ დავარქმევ, რომ არის ჩვეულებრივი სეზონური ჩვენება, არის უფრო რაღაც კონცეპტუალური, რომელიც ეძღვნება შერატონს.
თბილისის მოდის კვირეულის პირველ დღეს მეორე სწორედ ატელიე 1000 ჩვენება გამართა. თეონა თავარტკილაძის და იგა ბობოხაძის კოლექცია შერატონ მეტეხი პალასის შავ ხალათებში გამოწყობილმა ესპადრელებიანმა გოგონებმა გახსნეს. ამით დიზაინერებმა ხაზის სასტუმროს და მოდის ჭიდრო კავშირს გაუსვეს. Ai colecția care როგორც ყოველთვის ატელიე 1000 საყვარელ კლასიკურ სტილში იყო შესრულებული. Ძირითადად მუქი ფერები, მკაცრი ჭრილები და უამრავი წლისწინანდელი მოდა, ესპადრელები. Შეიძლება თეონამ და იკამ დროსაც გაუსწრეს. Ხომ ამბობენ, ყველაფერი ახალი, კარგად დავიწყებული ძველიაო. Ațul იყო tendeți, ძალიან მომეწონა, მით უმეტეს ძალიან მინდა აღნიშნე, შავი კაბა იყო გაზის, ძალიან კარგი. Აი, რამდენიმე რაღაცას აი სიამონებით ჩავიცხებდი და ვეხმარდი. Იმდენად კარგი გახსნა იყო და იმდენად ზოგადად თბილისის ფეშმექს ა კარგი რეპუტაცია მოდი შევთანხმდეთ ივენტებთან დაკავშირებით, რომ ნაკლებს არ ველოდებოდი სიმართლე როგით რო. Მიუხედავად იმისა, რომ ორი მოდის კვირეულია, მაინც ხალხი სავსეა, მოლოდინიც სავსეა, ყველა და სულ ახალი სახეები და სახელები ჩდება და მე ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ თუნდაც ორი, მაგრამ ფეშენ მექი საქართველოში არის. Iar în Tbilisis modis cuireulis, organizatorებს ადგილის არჩევაში გაუმართლად. Შერატონის ბალრუმის და სპეციალურად დადგმული ტენტის გარდა ჩვენებები კიდევ რამოდენიმე განსხვავებულ სფეროში ჩატარდება. Ასე რომ უახლოეს დღეებში კიდევ ბევრ საინტერესოს უნდა ველოდოთ. Tbilisi Fashion Week-ის პირველი დღე კი after party-მ დააგვირგვინა.